Salome, imis shesakhebrom shekhodra gaimarta chventvis dges gaxta tsnobili shekhodrashi monatsileobden biznes sektoris tsarmomadganebi aseve ekonomikis ministris moadgilebi, tumtsa rogorts tavats atkhilamuro kurortebis tsarmomadganebi amboben shekhodra dasrulda konkretuli shedegis gareshe da mtavrobas faktobrivat ar gamouqenebia mativa shefasebit dro rom raime konkretuli gegma sheetavazebina biznesisvis da kholod gushin gadaqvites mtavrobis tsarmomadganeba da shestavazes matrom akhla daiqon molaparake თუ როდის და რა რეგულაციების დაცვით შეძლებენ სამთო-სათხილამურო კურორტების ობიექტები მუშაობის განახლებას, რაც ბიზნესისთვის არის შემაფერხებელი და ისინი ამბობენ, რომ ისინი ამ სეზონზე ვერ გააგრძელებენ მუშაობას. სწორედ ამიტომ შეიკრიბებიან დღესაც მთავრობის ადმინისტრაციასთან, იმ შემთხვევაში თუ კი კონკრეტული ინიციატივები დღეს აღარ ექნება ხელისუფლება შემუშავებული, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, ასევე აქტივისტები ამბობენ, რომ აქციები იქნება პერმანენტული და ისინი განთავსდებიან სახელმწიფო დაწესებულებაში. Საბოლოობები შესასრულთან და ამ გზით მოახდენენ მათ პიკეტირებას. ხელისუფლება უბრალოდ უნდა ამუშავდეს სამოქალაქო საზოგადოებამ ყველაფერი ქნას, რომ ეს წნეხი გაზარდოს ხელისუფლებაზე, რომ ამუშავდეს. ერთია ეს აქცია, ისიც კარგად უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ერთი რაღაცა დიდი სოუს, რაღაცა ის სისტემის სხვადასხვა გამოვლინება, ხო? 28-ში იმართება მაგალითად კარტოგრაფების სასამართლო პროცესი და იქაც მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება მივიდეს სახელმწიფოს ქვედან. ეხლა ამაზე ლაპარაკი რო გვაქვს თუ არა ჩვენ მოფიქრებული როგორი მეთოდით აუმშამდეთ, არის სრული ნონსენსი, იმიტომ რომ აქამდე რო ეკითხათ ნოემბერში, დეკემბერში, კი ბატონო, აუცილებლად დროული იქნებოდა და გაუზიარებით სიამოვნებდით. ეხაც გაშეგვილია გაუზიაროთ, მაგრამ ლოგიკურად ჯაჭვში ეს ვერ არის. ვერ შეიძლება რომ ეხა იანვრის ბოლოს იწყებ იმაზე ფიქსს, თუ რა რეგულაციები დააწესო კურორტზე. მეორე სეზონის ჩავარდნა არის, ეს ფაქტურად გუდაურისთვის უკან, იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ შარშანდელ საახალწლო უწყლობას და კანალიზაციის პრობლემას გუდაურში და ბაკურიანში, ამან სეზონს ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა, მერე უკვე კოვიდ პანდემია გამოცხადა. და ეხლა არის მეორე სეზონი და გუდაური არის მთლიან გაჩერებული. დღეს ამ ბიზნესების გადარჩენა არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ წლების განმავლობაში აგურ-აგურ დაშენები ბიზნესები და იქ აწყობილი საქმიანობები არ ჩამოიშალოს და არ შეიქმნას იმის პრობლემა, რომ მომავალ წელსაც ვეღარ გააგრძელონ ადამიანებმა საქმიანობა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი 1 თებერვლიდან სამთო-სათხილამურო კურორტებზე მდებარე ობიექტები არ გააგრძელებენ მუშაობას, ისინი სამომავლოდაც ვეღარ შეძლებენ მუშაობის გაგრძელებას მომდევნო სეზონზე, ვინაიდან არიან გაკოტრების პირას. ასევე დღევანდელ აქციას შემოვერთებიან ავტოიმპორტიორები, ხელოვნების წარმომადგენლები, რომლებიც ასევე მოითხოვენ, რომ მათაც მიეცეს 1 თებერვლიდან მუშაობის გაგრძელების საშუალება, ვინაიდან დიდია მათი ფინანსური ზარალი და ამას ემატება ვალდებულებებიც, რომლის გადავადებაშიც იგივე სახელმწიფო მათ არ ეხმარება და მთავრობას მოუწოდებენ, რომ 3 საათამდე მათ უკვე ქონდეთ კონკრეტული ინიციატივები და შეხვდნენ საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ამბობენ, რომ აქციები იქნება განგრძობადი და მოხდება სამთავრობო უწყებების პიკეტირება.